რამე თუ გახსენდებათ არ შეიკავო თავი, აი აბსოლუტური თავისუფლება გაქვთ ისეთი, აი როგორც ახლა კომბაზე. აა ახალი გავიგეთ, ჯერ არ მე არ აი მეზობელმა მომიყვა სხვათაში. გადაწყვიტე ხო? არა, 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 ნორმალურია ეთყობა და ექიმთან შევარდა რა. ერთი პატი მიშველე ექიმო, მიშველე ექიმ რა იყო და ჩემი ცოლი დაფეხმძიმდაო. გინეკოლოგზე მოთარი უთხრა. მე რა შე არა ექიმო, თქვენ ჭირდებით რატო და ცოლი არ ამყავს კაცო, რეზინის ცოლი მყავს და დაორსულდაო. გადადი ქუჩის იგეთ ვულკანიზაცია და ჭა. აბა ფრენკ, რამე ხوار გაგახსენდა? სხვა კუთხების მეშინია და არა კაცო, რა პრობლემაა? მარტო კახელებზე უხვე. არა უშავს, მოყევი ვიზეს. იმერლებზე მოყევი აბიჯაი ვარ. კახელი ჩამოვიდა თბილისში, რაღაც პატარა საქმეები ქონდა და საღამოს მოუნდა ქალი და იკითხა ის სად უნდა მივიდეო და. მარტო საღამოს მოუნდა? საღამოობით უნდებათ ხოლმე. მოდა კახელებს. მე რამჭირს 24 საათი ვარ. ვა რა მა. მაგრა გაქვს შემერილი გუში. მაგარი ყო. ხო და ბატონო მიასავლეს ადგილი. მივიდა და შორიდან ზვერავს. ერთი ულამაზესი გოგო დგას, ცოტა იქით მოშორებით ღობესთან და ადგილს არ დავასახელებ. გულის ხმობ. ხო და ძალიან მოკლეთ ფეხები აქედან ეწყება და გულმოსული გძალითმებით ისფერი თვალები და აი ასე ხო აბა მკერდი ასე ამიხსენი ხო ტელეფონი უჭირავს და ნუ ჩატაობს რა სუ კიდია იმას კლიენტის უყავს რა ხო და იქამდე კლიენტის უყავს იქამდე წიდგას ერთი სამი გოგო რა და იქამდე მივიდა და კი არ მოსწონს, მაგრამ უნდა დაელაპარაკოს. რაღაცა ფასები გაიგო. ხო. დაიწყო 30-დან და სადღაც 70 ლარამდე ავიდა და მე ნენელა მიდის იქით, მიდის იმავალ სასაულთან და გაჩერდა ის ყურადღებას არ აქცევს და მე რა ყურ შეუბნება, რამდენი გინდაო? $100 და არც კი შეხედა რა. რა ამბავია შეშობელ დაღლე, მაგისტრატურა დაამთავრეო? That is.